ჩვენ ახლა ვიმყოფებით წმინდა ჯვრის სახელობის კათოლიკური ეკლესიის ეზოში. სწორედ აქ არის დაკრძალული ივანე გვარამაძე. მისი მემკვიდრეობა დღესაც კი ნაკლებად არის შესწავლილი, მისი შემოქმედება გამომზეურებული არ არის. როდესაც გავეცანე მის მოღვაწეობას, გამიჩნდა მე სურვილი იმისა, რომ მისთვის მესხეთის ილია მეწოდებინა. მე-19 საუკუნეში რუსიფიკატორული პოლიტიკის პირობებში სამცხე-ჯავახეთში ქართველი კათოლიკე მღვდლების მოღვაწეობამ უდიდესი როლი შეასრულა ქართველი ხალხის განმანათლებლობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ისინი თავიანთ ერს ეროვნული სულის კვეთებით ზრდიდნენ. ივანე გვარამაძის დამსახურება არის ის, რომ მან საფუძველი ჩაუყარა თავის საოჯახო მუზეუმს, რომლის ბაზაზეც შემდეგ ჩამოყალიბდა ჩვენ სახალციხეში მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, ანუ დღეს ისტორიის მუზეუმი, ხო, რომელიც არსებობდა. და მისი მუზეუმი იმდენად ცნობილი იყო მე-19 საუკუნეში, იმდენად ცნობილი, რომ თუ კი ვინმე მოგზაური ჩამოდიოდა თბილისიდან, ყოველთვის აგზავნიდნენ სამცხე-ჯავახეთში, რომ მოენახულებინათ ივანე გვარამაძის მუზეუმი, იმიტომ რომ მას ჰქონდა უნიკალური ექსპონატები, რომლებსაც გაკვირვებაში მოყავდათ უცხოელი მგზავრები. ივანე გვარამაძის ურთიერთობა ჰქონდა თავის თანამედროვე საზოგადო მოღვაწეებთან, ცნობილ საზოგადო მოღვაწეებთან, აგაგი წერეთელთან, ილია ჭავჭავაძესთან. თავის დროზე ქართულმა საზოგადოებამ, ინტელიგენცია მოინდომა ის, რომ ივანე გვარამაძისთვის აღენიშნათ 60 წლის იუბილე. მას შემდეგ, რაც ივანე გვარამაძემ კატეგორიული უარი განუცხადა აგაგი წერეთელს, რომ არ სურდა იუბილის გადახდა, აკაკი წერეთელმა სთხოვა, რომ დაეწერა თავისი ბიოგრაფია, ავტობიოგრაფია, და მართლაც 60 წლის ასაკში 1890 წელს ივანე გვარამაძემ დაწერა თავისი ავტობიოგრაფია „ცხოვრება ვინმე მესხისა“, და მოგეხსენებათ, რომ ვინმე მესხი იყო ივანე გვარამაძის ცნობილი ფსევდონიმი.